თითის ჩვენებით, შვილო, დადიხარ ქუჩაში, საკმაოდ ცნობილი ოჯახის გვარის მატარებელი. მიაუ, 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 იძახ, რა არის ეგ? შენი პოზიცია დააფიქსირე სხვაგვარად. ვის თეთრი მოწონს, ვის შავი. ანუ საერთო გზის ნახვა შეიძლება ყოველნაირად. ვიღაცის ინტერესები რო არ გავატაროთ ჩვენ ქვეყანაში. ადამიანის ფორმა ხო უნდა შეინარჩუნო. მომწონხართ თქვენ? ვიტყვი რომ მინდა ეს ადამიანი. არც ყეფას დავიწყებ და არც კატას ავიწყნავს. ჩვენი ინტერესი ვისა აქვს? ჩვენ უნდა ვქონდეს ჩვენი ქვეყნის აშენების ინტერესი. ვერც მთავრობა გაგვიბედავს რამეს, ვერც გარეთ მყოფი და ვერც ვერავინ. ამიტომ ჩვენ თუნდაც ელემენტარულ ეკონომიურზე ვიყვიროთ. ნახე თუ არ დაგიდგეთ გვერდში ვინც იქნება, მიაუს კი არ დავიძახებ. აი მაგ ეკონომიური პირობებზე, სამუშაო ადგილებზე, რომ პენსიებიც გაიზარდოს, რაღაცა მეტი დასაქმება და ინტერესი იყოს ქვეყნის. დაგიდგები გვერდში და მეც ვაიძულებ იმ მთავრობას, თუ კი შევძლებ იმ მთავრობას, რომ ეს არის მოსაგვარებელი, ანუ ვინმე სოროსის ინტერესი და ვიღაცა ზელენსკის და ვიღაცის ინტერესი კი არა. ჩემი მომავლის ინტერესია მთავარი. ე მაშინ თუ არ დაგიდგე გვერდში, იყვირონ მაგენმა, არ იქა ამ ქალბატონს, ამ მამაკაცს პენსია გაუზარდოთ. საავადმყოფოებს მიხედვა უნდა, ჯანმრთელი უყურადღებობა არის, ერთ შეიძლება გადაყვანა, მეორეს ისეთ შეცდომებს უშვებს ზოგიერთი მედიცინის მუშაკი, რომ სასიკვდილო გამოდის იგი. ყველგან უნდა იყოს კონტროლი. ასეთ რეალურ პრობლემებზე არც კახის დავზოგავთ, არც ივანიშვილს და არც სხვას, ვინც იქნება მის გვერდში და იგი რო გჯობნის ახლა შენ და უკეთეს და სამომავლოდ მეტ უკეთეს ამბობს, ამიტომ შენ ნუ გეწყინება ახლა მე თუ ბაიდენის ინტერესი არ დავიცავი და აქეთ ჩემიანის ინტერესი დავიცავი თუ არ. მე არავინ არ მძულს ისეთ. გული მეტკინა. არიან ისეთი გამოთიშულები არიან, ყვირიან ქუჩაში ლაპარაკობენ და არ თვრალია ან ნარკოტიკი აქვს მიღებული, იგი მასწავლის ჭკუას კაცო..